სოფლიო ტაძარს გველეშაპი შემოხვალდა. ჩვენ რომ ლოცულობდით დედამიწის ყველა ხალხები, აღმოსავლეთისკენ პირმი ქცეულები, ყველა თავის ღმერთს მშვიდობას რომ ვახვაწებოდით. სოფლიო ტაძარს გველეშაპი შემოხვეოდა. დრტვინავდა ხალხი, დედაკაცები მოთქვამდნენ, კაცები გულს იმჯიღავდნენ, ბავშვები ტიროდნენ, ვერც ახნავდნენ, ვერც ათესავდნენ, წყალზეც ვერ მიდიოდნენ. სოფლიო ტაძარს გველეშაპი შემოხვეოდა. თავი ბოლოსთან მიეტანა, არც გარეთ უშვებდა, ვინმეს არც შიგნით უშვებდა. ტანი ჰქონდა ათხრილი მიწის ბელტებივით, თვალები ავი წუნიანი მყრალი გუბეების. ოდნავ ღაახელდა. მე გავალ ხალხო, მე შევებმები, მოხუცი ვარ, რა გადამრჩენია? თუ მოუკალი ხომ დაისვენებთ, თუ მომკლავს არ გეკნებათ დედი დანაკლისი. მე ჯობს კაცად მოკვდა, გაუკვირდეთ, ამხედ დამხედეს, არც თოფი არც მშვილდის არე, შუბსაც კი არ ვიყავ ჩამოყრდნობილი. რით შეებმები? შიშველი ხელები.